გავაგრძელოთ საუბარი რელიგიის სარწმენის თავისუფლების შესახებ. ამ შემთხვევაში ამ სალექციო საკითხის ფარგლებში ჩვენ შევეხებით რელიგიისა და რწმენის თავისუფლების შინაგან განზომილებას და ასევე მის ორგანზომილებიან ბუნებას. როგორც შესავალში აღნიშნეთ და ვახსენეთ, რელიგიის და რწმენის თავისუფლებას აქვს როგორც შინაგანი განზომილება, ასევე გარეგანი განზომილება. ეს გულისხმობს ერთის მხრივ იმას, რომ თითოეულ ადამიანს აქვს თვითგანსაზღვრის თავისუფლება, თავად აირჩიოს ის რელიგიური მრწამსი, ან ფილოსოფიური მსოფლმხედველობა, რომელიც მას სასურველად მიაჩნია, ხოლო მეორე მხრივ ეს გულისხმობს იმას, რომ მას აქვს უფლება გამოხატოს ეს საკუთარი მრწამსი და იდენტობა სხვადასხვა ფორმით, ანუ საკუთარ ცხოვრების წესი განსაზღვროს ამ მრწამსის შესაბამისად. ურთიერთობები სხვა პირებთან, ურთიერთობები თავის თანამოაზრეებთან ერთად, ურთიერთობები სახელმწიფოსთან, თუ ზოგადად საზოგადოებასთან და ასე შემდეგ. მნიშვნელოვანია ის, რომ რელიგიის და რწმენის თავისუფლება სხვა უფლებებისგან ამით განსხვავდება, რომ ის თავისთავად მოიცავს ამ ორგანზომილებას. როგორც აღნიშნეთ, ყველგან ეს უფლება მოცემულია აზრის და სინდისის თავისუფლებასთან ერთად, ხოლო ეს ორი განზომილება უშუალოდ რელიგიის და რწმენის სფეროს გააჩნია, ხოლო სინდისისა და აზრის თავისუფლება მოცემულია მხოლოდ შინაგანი განზომილებით, რაც ნიშნავს, რომ ნებისმიერ ადამიანს აქვს საკუთარი შეხედულებების ქონის უფლება, აზრის ქონის უფლება, ხოლო მისი გამოხატვა დაცულია არა აზრის თავისუფლებით უშუალოდ, არამედ გამოხატვის თავისუფლებით, ისევე როგორც სინდისის თავისუფლება, რაც გულისხმობს უფლებას, რომ ადამიანს კონდეს საკუთარი დამოკიდებულებები სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით, ხოლო ამ დამოკიდებულებების მიხედვით ცხოვრება გარანტირებულია და მისი გამოხატვა გარანტირებულია სხვა უფლებებით, ისე ვახსენებთ გამოხატვის თავისუფლებას თუ სხვა უფლებებს. ხოლო რელიგიის და რწმენის თავისუფლება თავისთავად მოიცავს როგორც რწმენის ქონის უფლებას, ასევე მისი გამოხატვის უფლებასაც. შესავალში ასევე აღნიშნეთ და აქ კიდევ გავიმეორებთ, რომ ეს ორი ასპექტი, ეს ორი განზომილება ამ თავისუფლების წარმოადგენს კომპლექსურ კატეგორიას, რაც გულისხმობს იმას, რომ არ შეიძლება ერთმანეთისაგან აბსოლუტურად გაიმიჯნოს ეს ორი განზომილება და არ შეიძლება ითქვას, რომ რელიგიის და რწმენის გამოხატვის თავისუფლების თუ რელიგიის და რწმენის გამოხატვის თავისუფლება არ იქნება დაცული, არ შეიძლება ითქვას, რომ რელიგიისა და რწმენის ქონის უფლება არის სრულყოფილად დაცული. ეს იმას გულისხმობს, რომ საკუთარი დამოუკიდებელი მნიშვნელობის მიუხედავად მათი ერთმანეთისაგან დისტანცირება პრაქტიკულადაც შეუძლებელია და ამ თითოეული განზომილების გაგებასაც უშლის ხელს. შესაბამისად, ჩვენ ამ ეტაპზე ვისაუბრებთ საკუთრივ ამ სალექციო საკითხის ფარგლებში ვისაუბრებთ საკუთრივ შინაგან განზომილებაზე, ეგრეთ წოდებულ ფორუმ ინტერნუმზე და შემდეგ სალექციო საკითხს დაუთმოთ ფორუმ ექსტერნუმს, ანუ გარეგან განზომილებას, მაგრამ ლაიტმოტივად უნდა გასდევდეს ძირითად იდეათ ამ ორივე საკითხის განხილვას უნდა გასდევდეს ის, რომ ამ ორი სფეროს ერთმანეთისგან პრაქტიკულად გამიჯვნა პრაქტიკულად შეუძლებელია. რო დაუბრუნდეთ შინაგან განზომილებას და იმ უფლებებს, რასაც შინაგანი განზომილება ითვალისწინებს, ის შეიძლება ასე ჩამოყალიბდეს. რელიგიისა და რწმენის თავისუფლების შინაგანი განზომილება გულისხმობს რამდენიმე ასპექტს. პირველი ეს არის რელიგიური მრწამსის არჩევის და მიღების უფლება. მეორე ეს არის რელიგიური მრწამსის, ანუ რელიგიური იდენტობის ქონის უფლება. მესამე არის რელიგიური მრწამსის შეცვლის ან მასზე უარის თქმის უფლება. და მეოთხე ასპექტი ეს არის საკუთარი რელიგიური მრწამსის გაუცხადებლობის უფლება. ეს ტერმინოლოგიურადაც და შინაარსობრივადაც ეს ბოლო უფლება განსხვავდება რელიგიისა და რწმენის გამოხატვისგან, ანუ რელიგიისა და რწმენის გაცხადების უფლება არის სხვა კატეგორია, რაც გულისხმობს იმას, რომ არავინ არ უნდა იყოს იძულებული გამოთქვას საკუთარი შეხედულებები რელიგიასთან დაკავშირებით ან გააცხადოს საკუთარი რელიგიური მრწამსი, ხოლო რელიგიური მრწამსის გამოხატვის თავისუფლება გულისხმობს ამა თუ იმ რელიგიური პრაქტიკის განხორციელებას ან ამა თუ იმ ფორმით საკუთარი რელიგიის აღსარებლობას. ამ საკითხებს ჩვენ კიდევ დავუბრუნდებით. რაც შეეხება ჩამოთვლილ
4 საკითხს. პირველ რიგში უნდა განვარტოთ, რას ნიშნავს რელიგიისა თუ რწმენის მიღება. როგორც აღინიშნა, რელიგია და რწმენა მოიცავს როგორც ნებისმიერ რელიგიას, ასევე ნებისმიერ ფილოსოფიურ თუ სხვა სახის სამხედროებას და შესაბამისად ეს უფლება, წამსის მიღების უფლება გულისხმობს, რომ ადამიანს აქვს უფლება თავისუფლად შეარჩიოს ყოველგვარი იძულებისა და ზეგავლენისგან თავისუფლად დამოუკიდებლად შეარჩიოს ის რელიგიური დოქტრინა თუ ფილოსოფიური სამხედროება, რომელიც მას მიაჩნია სასურველად და მიიღოს ეს მრწამსი. ასე ვთქვათ, გარკვეული რელიგიური იდენტობა ან ფილოსოფიური მრწამსი. აქვე დავაკონკრეტებ, რომ ეს უფლება მოიცავს არამხოლოდ როგორც აღინიშნა, არ მოიცავს მხოლოდ რელიგიურ მრწამსებს, არამედ ნებისმიერი სახის მრწამს ითვალისწინებს, მათ შორის ფილოსოფიურს, მათ შორის ისეთ დამოკიდებულებას რელიგიის მიმართ, მაგალითად ათეისტურ დამოკიდებულებას იცავს, ასევე იცავს არათეისტურ მრწამსებს და ზოგადად რელიგიის რწმენის თავისუფლება მიჩნეულია სასარგებლო გამოყენებად უფლებად, ასევე აგნოსტიკოსებისთვის, რელიგიურად გულგრილი ადამიანებისთვის, სკეპტიკოსებისთვის და ასე შემდეგ. მსჯელობის გასამარტივებლად, მომავალ მსჯელობის გასამარტივებლად შემდეგში მე გამოვიყენებ სწორედ რელიგიის თავისუფლებას, რელიგიურ მრწამს ტერმინოლოგიურად ამას გამოვიყენებ, თუმცა უნდა გვესმოდეს, რომ უნდა გვახსოვდეს, რომ ნებისმიერ შემთხვევაში ეს ითვალისწინებს ასევე არარელიგიურ მრწამსებს. შესაბამისად, რელიგიის რწმენის მიღების უფლება გულისხმობს, რომ ადამიანს აქვს თავისუფლება საკუთარი არჩევანით მიიღოს ნებისმიერ რელიგიური მრწამსი და ამ შემთხვევაში სახელმწიფო ვალდებულია, რომ უზრუნველყოს ამ თავისუფლებით სარგებლობა ყოველგვარი ზეგავლენებისგან, ამ თავისუფლებით სარგებლობის ყოველგვარი ზეგავლენისგან დაცვა. ეს იმას არ ნიშნავს, რომ საერთოდ ვინმეს ეკრძალება რელიგიური მრწამსის არჩევისას გარკვეული აზრის გაზიარება ან გარკვეული თემის შიგნით, გარკვეული ჯგუფის შიგნით ამ საკითხებზე მსჯელობა, ცხადია ეს ამას არ ნიშნავს, უბრალოდ ეს არ უნდა იყოს იძულების ან ზეგავლენის აქტი. შესაბამისად, თუ კი ადამიანს სურვილი აქვს რელიგიურ წამსის შერჩევისას, მან ასე ვთქვათ, მიიღოს გარკვეული ცოდნა და გამოცდილება ამა თუ იმ თემის ფარგლებში, ეს ცხადია არ ნიშნავს იმას, რომ ვინმეს რელიგიის წამსის მიღების უფლება ერღვევა. მეორეს მხრივ არ უნდა არსებობდეს სახელმწიფოს მხრიდან რაიმე სახის სამართლებრივი რეგულირება ან პოლიტიკა ან პრაქტიკა, რომელიც გარკვეულ განსხვავებას აწესებს რელიგიური რწმენის გარკვეულ განსხვავებას აწესებს იმ პირებს შორის, ვისაც რელიგიური რელიგიური მრწამსი გააჩნიათ და იმ პირებს შორის, ვისაც ასეთი მრწამსი არ გააჩნიათ. რელიგიის და რწმენის მიღების შემდეგ ადამიანს აქვს უფლება რელიგიური მრწამსის ქონის უფლება, რაც ერთი შეხედვით არის პასიური უფლება, იმ თვალსაზრისით, რომ ის თითქოს უბრალოდ გარკვეული რელიგიური იდენტობის ქონის აღიარებას გულისხმობს, მაგრამ თავის შინაარსით ეს ასევე გულისხმობს აქტიურ ნაწილსაც ამ უფლების იმ თვალსაზრისით, რომ რელიგიური მრწამსის ქონის უფლება პარალელურად გულისხმობს ამ რელიგიური რწამსის დაცვის და შენარჩუნების უფლებას. ანუ ეს არ არის, ასე ვთქვათ, უფლება, რომელიც ერთჯერადად ეს არ არის ერთჯერადი აქტი, ასე ვთქვათ, რელიგიის და რწმენის მიღების შემდეგ რელიგიის და რწმენის ქონის უფლება სწორედ იმას გულისხმობს, რომ ადამიანს ქონდეს თავისუფლება საკუთარი რელიგიური იდენტობის შენარჩუნების, დაცვის და მის შესაბამისად ცხოვრების. ამ შემთხვევაშიც სახელმწიფოს პასუხისმგებლობა მდგომარეობს იმაში, რომ ერთის მხრივ განსხვავება არ იყოს დაშვებული რელიგიური წამსის მქონე და არ მქონე პირებს შორის, ასევე არ იყოს რაიმე სახის უპირატესობები ან პრივილეგიები მიენიჭებული კონკრეტული რელიგიური იდენტობის მქონე პირებისთვის, კონკრეტული რელიგიური წამსის მქონე პირებისთვის. რაც შეეხება მესამე საკითხს, მესამე ასპექტს შინაგანი განზომილების, ეს არის რელიგიური წამსის შეცვლის ან მასზე უარის თქმის უფლება, ეს ძალიან მნიშვნელოვანი
მნიშვნელოვანი ასპექტია რელიგიისა და რწმენის თავისუფლების, იმ თვალსაზრისით, რომ პირველ რიგში ეს წარმოადგენს სწორედ რელიგიური წამსის მიღების უფლების ერთგვარ განგრძობად ხასიათს, იმ თვალსაზრისით, რომ რელიგიისა და რწმენის მიღება, რელიგიური წამსის მიღება ადამიანს შეუძლია არა მხოლოდ ერთჯერ და სამუდამოდ, არამედ ის მის ცხოვრების ნებისმიერ ეტაპზე ეს უფლება უნდა იყოს დაცული, ანუ ის რომ ადამიანს გააჩნია გარკვეული რელიგიური იდენტობა, არ გულისხმობს იმას, რომ მას საომრობლოდ ამის შეცვლა არ უნდა შეეძლოს. დღევანდელი თვალსაზრისით, დღევანდელი ასე ვთქვათ, შეხედულებით ცხადია ეს უფლება არ წარმოადგენს ასე ვთქვათ რაიმე დავის საგანს, რომ ადამიანს შეიძლება ქონდეს საკუთარ წამსის შეცვლის უფლება, თუმცა იმ პერიოდში, როდესაც ეს ყალიბდებოდა და ამ უფლების ამ ასპექტის შესახებ მიმდინარეობდა დამსჯელობა, ის გარკვეული გამოწვევების ქვეშ დადგა სხვადასხვა რელიგიების მხრიდან, იმდენად რამდენადაც როგორც წესი რელიგიები მიიჩნევენ, რომ ამ რელიგიური წამსის შეცვლის შემთხვევაში ადამიანი, ასე ვთქვათ, შეიძლება გარკვეულ უარყოფით დამოკიდებულებას დაექვემდებაროს ამა თუ იმ რელიგიის მხრიდან. ამ შემთხვევაში ჩვენ არ დავკონკრეტდებით კონკრეტულ რელიგიურ წამსებთან და მათ დამოკიდებულებებთან დაკავშირებით, მაგრამ ზოგადად უნდა აღინიშნოს, რომ თითქმის ყველა რელიგიური დოქტრინა მიიჩნევს, რომ რელიგიური რწმენის შეცვლა გარკვეული ცოდვა, გარკვეული დანაშაულია და შესაბამისად ითვალისწინებს გარკვეულ ნეგატიურ დამოკიდებულებებს იმ ადამიანების მიმართ, ვინც რელიგიურ რწმენას იცვლის. აი მიუხედავად ამისა, ადამიანის უფლებები ითვალისწინებს სწორედ იმას, რომ რელიგიურ თემს არ შეიძლება კონდეს უპირატესობა ინდივიდის უფლებაზე და არ შეიძლება მას აიძულოს იყოს ამა თუ იმ რელიგიური ჯგუფის წევრი. მეორეს მხრივ ინდივიდს, ანუ კერძო პირს არ აქვს უფლება, რომ არ შეიძლება უფლება კონდეს, რომ ასე ვთქვათ არ იზიარებდეს ამა თუ იმ რელიგიური თემის ცხოვრების წესს, ან აკრიტიკებდეს მის დოქტრინას და ამავდროულად რჩებოდეს ამ რელიგიური თემის შიგნით. შესაბამისად, იმ დროს, იმ შემთხვევაში, როდესაც კერძო პირი არ იზიარებს ამა თუ იმ რელიგიურ დოქტრინას, ან აქვს განსხვავებული შეხედულებები, მისი რელიგიის და რწმენის თავისუფლება დაცულია იმ უფლებით, რომ მას ყოველგვარი იძულების გარეშე უნდა კონდეს ამ რელიგიური თემის ჯგუფის თუ გაერთიანების დატოვების თავისუფლება. შესაბამისად, რელიგიური რწმენის შეცვლის ან მასზე უარის თქმის უფლება სახელმწიფოს მხრიდან მოითხოვს სწორედ აი ამ ვალდებულების დაცვას, რომ მან უზრუნველყოს ადამიანის უფლება თავისუფლად დატოვოს ესა თუ ის რელიგიური თემი ან რელიგიური ჯგუფი. რაც შეეხება რელიგიური წამსზე საერთოდ უარის თქმის უფლებას, ეს ცხადია ამავე კატეგორიის უფლებაა და არ შეიძლება ადამიანი შეიზღუდოს, ასე ვთქვათ, ერთხელ გაკეთებული არჩევანით და მას სამუდამო ვალდებულებები დაეკისროს რელიგიური თემის ან რელიგიური ჯგუფის მიმართ. ადამიანს შეუძლია საერთოდ უარი განაცხადოს რელიგიურ წამსზე და კონდეს, ასე ვთქვათ, კრიტიკული დამოკიდებულებები ან ათეისტური შეხედულებები. და ბოლო საკითხი რელიგიის და რწმენის თავისუფლების შინაგან გაზომილებასთან დაკავშირებით, ეს არის რელიგიური წამსის გაუცხადებლობის უფლება. ჩვენ თავში ვახსენეთ, რომ ეს არ უნდა აგვერიოს რელიგიისა და რწმენის გამოხატვის უფლებასთან. რელიგიისა და რწმენის საკუთარი რელიგიური წამსის გაუცხადებლობის უფლება გულისხმობს, რომ არ შეიძლება ადამიანის მიმართ გამოყენებული იქნას ზემოქმედების ან იძულების რაიმე ზომა, რომელიც მას დაავალდებულებს გააცხადოს საკუთარი რელიგია ან წამსი. ეს ძირითადად ხდება ისეთ ურთიერთობებში, როდესაც ადამიანის რელიგიურ წამსს ენიჭება, ასე ვთქვათ, გარკვეული მნიშვნელობა. მაგალითად, თუკი სახელშეკრულებული ურთიერთობები, მაგალითად, შრომის და დასაქმების სფეროში, ზოგადად აკრძალულია პრაქტიკა, რომელიც გულისხმობს, რომ დასაქმებულს რაიმე სახით დამსაქმებელმა დაავალდებულა საკუთარი წამსის გამოხატვის ან რაიმე რელიგიური შეხედულებების გამოთქმა. მაგრამ თუკი არის ისეთი სახელშეკრულებული პირობები, რომელიც ითვალისწინებს გარკვეული ტიპის შეღავათებს ან უპირატესობას ამა თუ იმ რელიგიური წამსის ან ზოგადად რელიგიური წამსის მატარებელი ადამიანისთვის, მაგალითად, თუკი დასაქმების პირობა ითვალისწინებს დამატებით დასვენების დღეებით უზრუნველყოფას
იმისთვის რომ დასაქმებულმა შეძლოს საკუთარ რელიგიით განსაზღვრული დღესასწაულებში ან ცერემონიებში მონაწილეობის მიღება. შესაბამისად ამ მიზნით რელიგიის ან რწმენის რელიგიური წამსის გაცხადება არ ჩაითვლება ამ უფლებაში ჩარევა. თუმცა მეორეს მხრივ მნიშვნელოვანია რომ ეს იყოს სწორედ დასაქმებულის და დასაქმებულის ინიციატივა და არ იყოს ასე ვთქვათ გარკვეული ვალდებულება დამსაქმების მხრიდან დაკისრებული გარკვეული ვალდებულება. ეს უფლება რელიგიური წამსის გაცხადებისგან თავის რელიგიური წამსის არ გაცხადების უფლება ხას უსვავს აი ამ თავისუფლების ზოგადად რელიგიის რწმენის თავისუფლების შინაგანი განზომილების მნიშვნელობას იმ თვალსაზრისით რომ რელიგია რწმენა ზოგადად ეს ღირებულებები წარმოადგენს უკიდურესად ინტიმურ მხარეს ადამიანის პიროვნების შინაგანი სამყაროს მიკუთვნებულ საკითხებს და მიეკუთვნება თვითგანსაზღვრის სფეროს, რომელიც არ შეიძლება ასე ვთქვათ განისაზღვრებოდეს, არ შეიძლება იცვლებოდეს სხვა სუბიექტების მხრიდან ზემოქმედების ქვეშ იქნება ეს იქნებიან ისინი სხვა ადამიანები, საზოგადოება თუ სახელმწიფო. Როგორც აღნიშნეთ, შინაგანი განზომილება რელიგიის რწმენის თავისუფლების, ანუ forum internum გარკვეული თვალსაზრისით ატარებს ამ დამოუკიდებელ მნიშვნელობას, თუმცა ის ინტეგრალურად არის დაკავშირებული გარეგან თავისუფლებასთან, ანუ გამოხატვის უფლებასთან. შესაბამისად, აქ ჩვენ დავასრულებთ საუბარს რელიგიის რწმენის თავისუფლების შინაგან განზომილებაზე და შემდეგ იგი სალექციო საკითხის ფარგლებში სწორედ აი ამ უფლების გარეგან განზომილებაზე, ანუ რელიგიის რწმენის გამოხატვის თავისუფლებაზე ვისაუბრებთ.